ურჯაანში ტურისტების რაოდენობა თანდათან მატულობს. პანდემიური პერიოდისგან განსხვავებით მუნიციპალიტეტს ვიზიტორთა გაზრდილი ნაკადი სტუმრობს. მერიის ტურიზმისა და საერთაშორისო ურთიერთობების განყოფილების უფროსის განმარტებით, სეზონი განსაკუთრებით აგვისტოში აქტიურდება. გურჯაანის მუნიციპალიტეტში ტურისტები ძირითადად კულტურული ძეგლებით, ღვინისა და სადაავგადასავლო ტურიზმით ინტერესდებიან. ზოგადი ტურისტული მიმართულება გურჯაანისთვის ისევ რჩება ღვინის ტურიზმი და ღვინოსთან დაკავშირებული სფეროები, ასევე სათავგადასავლო ტურიზმი, როგორიცაა ცხენოსნობა, ნადირობა, თევზაობა და ერთ-ერთია კიდევ პილიგრიმული ტურები. ტურისტული სეზონი გურჯაანში ძირითადად აქტიურდება აგვისტოს ბოლოდან ოქტომბრის დასაწყისამდე. ეს არის პერიოდი, როდესაც ჩვენთან არის მიმდინარეობს რთველი, ასევე ეს დიდი ღონისძიებები, როგორიც არის გურჯაანის ღვინის ფესტივალი. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის საერთაშორისო პროექტების და ტურიზმის განყოფილებაც აქტიურად მუშაობს პროექტებზე, როგორიცაა ბლოგერების პრესტურები და ვიწვევთ სხვადასხვა ჟურნალისტებს, გამომცემლობებს.